ვლადიმერ პუტინს ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა და კომაშიაო. ოპერაცია წარუმატებელი გამოდგაო. ოო. პუტინი თუ კომაშია, ეგ კიდე საკითხავია წარუმატებელი იყო ის ოპერაცია თუ წარმატებული. მოგესალმებათ, ნიკა არაბიძის შოუ. პუტინზე არ ინერვიულოთ რუსეთუმეებო. გადარჩება. მაგაზე მთელი ორი სახელმწიფოს საპატრიარქო ლოცულობს. მაგალითად მეუფე სტეფანე, რომელიც პირდაპირ ქადაგებაში მოუწოდებს მრევლს ზურგი აქციოს ევროპულ იდეას. ეს ვიდეო მთელმა საქრისტიანომ ნახა და ჩვენც ვნახოთ. ვერ ეტყვი, რომ შენ ახლა ევროკავშირში შეგიყვანდა ესა და ეს შეასრულე და მაშინ კარგად იქნები. უფალს მაგას ვერ ეტყვი, უფალი გეტყვის, რა ის ევროკავშირი, მოდი ერთიან და რას ლაპარაკობდი ამას, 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 ვის ატყუებდი. კარგი. მე რომ მეტყვის, რა ის ევროკავშირიო, კიბოვაბა ორ სიტყვას თავს, მაგრამ თქვენ რომ გეტყვის, რა ის ტოიოტა პრადო, ვერე. მთელი საქართველო სულგანაბული ელოდება პასუხს ევროპიდან მთავრობაც და მოსახლეობაც. ევროკავშირმა უნდა გადაწყვიტოს, მოგვცემს წევრობის კანდიდატის სტატუს თუ არ მოგვცემს. ანუ ხალხის ნებას ასრულებს თუ მთავრობის ნებას. პრემიერმა ღარიბაშვილმა იმედიანი პროგნოზი გამოთქვა, რეკორდული ეკონომიკური ზრდა გვაქვსო, ყველა პარამეტრით 10 თავით წინ უსწრებთ უკრაინასაც და მოლდოვასაცო. და თუ მაინც არ მიგვიღეს, ფარდას ახვთი ყველაფერსო. ესე იგი, ისე ილაპარაკა, მე მგონი ევროკავშირს აქეთ აქ შესავსები კითხვარი. მოგვინდება თუ არა მათთან ერთად ყოფნა. რა ფარდას ახვთი თუ კაცი ხარ? რას ქვია ფარდას ახვთი? ქვეყანას ნამუსი რო ახადეთ, მაგ ფარდა გვაქვს წაფარებული საცოდავად. 1000 ვინმე მიდიმოდის, მოგვეჭრას იქნება თავი. რო ვაკვირდები, რაღაცნაირი უცნაური პოლიტიკა გვაქვს. ევროპასთან ამხდელი, რუსეთთან ჩამხდელი, ხალხთან გამხდელი. ღარიბაშვილმა ჭკუას დაგვარიგა, ჩვენ თავმოყარე ერი ვართ და ისეც არ გამოგვივიდეს, თითქოს მათხოვრობთ კანდიდატის სტატუსო. ეგ სტატუსი მაინც სიმბოლურ ხასიათს ატარებს. სიმბოლურ ხასიათს ატარებს შენ, თან ორჯერ. ან რა არ უნდა გამოგვივიდეს ისე თითქოს მათხოვრობთ? მათხოვრობ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს, აბა რას ვშვები? დიახაც მათხოვრობ, მირჩევნია დღეს სტატუსი ვიმათხოვრო, ვიდრე ხვალ პურისფული. გრძელდება დაპირისპირება მთავრობასა და პრეზიდენტს შორის. ვერ ყოფილა ბიზინა კარგი მასწავლებელი. ვერ უსწავლებია მოსწავლეებისთვის სამშობლოს და ერთმანეთის სიყვარული. მაგრამ იმანაც რაკნას. ფიზკულტურის მასწავლებელი ქიმიას როგორ ასწავლის მითხრა. ირაკლი კობახიძემ პირდაპირ დასწინა პრეზიდენტ ზურაბიშვილს, მაგას ვერც საპრეზიდენტო არჩევნებზე ვუგებდით რამესო. ბიზინა მაიჩემა თორემ დღეს სალომე პრეზიდენტი კი არა, პარლამენტარი იქნებოდაო. მაგაში გეთახმები ჩემო ირაკლი. რა უსამართლობა. პოლიტიკოსები უაზროდ რომ ბჟუტურებენ რაღაცას, კაცი აზრს რომ ვერ გამოიტანს, ყველანი პარლამენტში თუ ხართ, ის რატოა პრეზიდენტი? რი დაიმსახურა, რა თქვა ასეთი გაუგებარი გამაგები? თვითონ სალომემ კი, რომელიც აქტიურად ითხოვს კანდიდატის სტატუსს, პარალელურად აცხადებს არც სააკაშვილს და არც გვარამიას არ შევიწყალებ. ღმერთო, რანაირი არეული ქვეყანა ვართ. ამერიკაში პრეზიდენტი ინდაურებს იწყალებს და აქ პირიქით. ინდაური არ იწყალებს პრეზიდენტს. ევროპარლამენტმა დაამტკიცა რეზოლუცია, რომელიც ივანიშვილისთვის სანქციების დაწესებას ითხოვს. მე ვინმეს ფინანსური ზარალი და სანქციების დადება კი არ მაინტერესებს, მაგრამ ისე ერთხელ ბიზინამაც ხომ უნდა გაიგოს რა არის დადება. ეგრევე აიჯაგრნენ ქოცები და ბიზინას ქებას მოხვნენ. ყველას რა თქმა უნდა კობახიძემ დაასრო. ივანიშვილის დასანქცირება ხალხის დასანქცირებას ნიშნავსო. იმიტომ რომ მას მხოლოდ 200 მილიონი აქვს გადადებული ოჯახისთვისო. დანარჩენს ქველმოქმედებაში რიცხავსო. კიდე კარგი, ყველს და ქათამს უგზავნია სოფლიდანო, თორემ რა დღეში იქნებოდა მე არ ვიცი.
ხალხსაც მაგიტომ გვიყვარს ბიზინა, რომ ჩვენზე მეტი ფული აქვს და იმ მეტ ფულს ქველმოქმედებაში ხარჯავს. თორემ ის აუცილებელი 200-200 მილიონი ყველას გადადებული გვაქვს, ყველა ოჯახს. რომელს არ გაქვთ გადადებული, დავენახეთ. მიხარი. თორნიკე რიჟვაძემ პირდაპირ განაცხადა, ამ ხელა გაბედულ და პატრიოტ კაცს ევროპამ სანქცია არ გადაუღუნოსო. ელიზო ბოლქვაძე, ბატონ ბიზინას ყველა ორდენი უნდა მიენიჭოს, რაც კი არსებობს. მიენიჭოს მერე. უბრალოდ მიენიჭოს მერე, ვინ უშლის. ორდენების და მედლების გამოსადნობის საბადო მაგან აგვიფეთქა და უნდა ორდენად დაიკიდოს და უნდა წელზე შემოირთხას. ოქროს მეტი რა. არა, ის 200 მილიონი ძალკია, ის ოჯახისა. იმას ხელს არ თეატრულუკიანმა კი ბიძინა ეპიკურ გმირადაც აქცია, ამ ქვეყანაში ბავშვმაც კი იცის, რამდენი კარგი საქმე აქვს გაკეთებული ივანიშვილს. აბა რა, ბავშვი რო გააჩერო ქუჩაში და კითხო, ვინ გინდა გამოხვიდო, ბლექსი არენა ბიძიაო გიპასუხებს. ეს დიდების გული ვერ მოიგო ივანიშვილმა, თორემ ნებისმიერმა პატარამ ზეპირად იცის, რამდენი კარგი საქმე აქვს გაკეთებული ბიძინას, ირმისას, ხუთკუნჭულას და ნაზარქექიას. რომელ ბავშვებზე საუბრობთ, ქალბატონო თია თქვენ? ბიზნეს სიკეთეების ზეპირად იციანო. იუნისეფის დასკვნით საქართველოში 53,000 ბავშვი შიმშილობს და 216,000 კიდე სიღარიბის ზღვარზეა და თქვენ რაღამაიც და მაიც ცოტნე ივანიშვილი გამოგიტყვით. ნატო შტაბინაში გასამართ რამშტაინის ფორმატის კონფერენციაზე პირველად მიიწვიეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე. ბატონი ჯუანშერი თურმე შავი მანიკურებით და ჩახატული თვალებით აპირებდა წასვლას, მაგრამ უთხრეს ის სხვა რამშტაინია. აბოდი აქ. აღმოჩნდა, რომ საქართველოს დასაქმების სააგენტომ, რომელსაც წელს არც ერთი ადამიანი არ დაუსაქმებია, ბიუჯეტიდან 11 მილიონი ლარის დაფინანსება მიიღო. ეს დაასაქმების სააგენტო მთელი ღამე ჭობდა თურმე, რა უყოთ ამ 11 მილიონს. მოდი პირდაპირ წლიურ ხელფასებად დავირიგოთო. მე 11 მილიონი 12 თვეზე რო არიყოფაო, მაშინო 11 თვეზე გავყო თითო მილიონი და დეკემბერში უფასო შეებულება გვლიჯოთ. ხომარიან ღირსების საერთოდ დახურო ეს დასაქმების სააგენტო და დატოვო ესენი უმუშევრები, მაგრამ ამდენ უმუშევრის დასაქმებას კი დაჭირდება ერთ დასაქმების სააგენტო. არ შემიძლია არ შევეხო ხონის აღშენებლობას. მერის განცხადების თანახმად, ხონის არქიტექტურას მალე და ამშვენებს. მოდი თვითონ მერმა თქვას. გოუსულა. კონდო ის აუცილებლობა და ერთ-ერთი გამოწვევა და ამაზე უკვე მიმდინარეობს, სულ მოკლე ხანში ქალაქის ცენტრის რეაბილიტაციიდან გამომდინარე, ცენტრში იქნება ორი კეთილმოწყობილი საპირბადე. შეკაი პალეტ მოწყობილო. რატო მარტო ქართულად? გამოაცხადე ამ ხელ ამბავი ინგლისურად, გერმანულად, ფრანგულად, ესპანურად. გაიგო სოფლიო, რამხელა საქმე გეთება ხონში. შენ დაატევაცი ხონში ტურისტებს? განსაკუთრებით ქვეშაბზია ტურისტებს. ვერ გამოდი. ხონის მერს უთქვამს, ორი ტუალეტი ავაშენოთო ქალებისთვის და კაცებისთვისო. ვიღაცას უთქვამს, მაშინ ეგ ორი კი არა, ერთი ტუალეტი გამოდისო. ერთი ქალების და ერთი კაცებისო. დაფიქრდა მერი და უცები პოვა გამოსავალი. მაშინ არ დავაწეროთ ქალები და კაცები და ორი არ გამოვაო. მოქალაქეს, რომელმაც მცხეთაში რესტორანში ავტომატიდან გაისროლა, პროკურატურა 20,000 ლარის გირაო შეუფარდა და განაცხადა: ავტომატი რესტორანში შეიძირაო. აბა, პირდაპირ მენიუში უწერია თურმე აკაემი შქმერულად. ისე სოფლის აკაემი უფრო ძვირი ღირს. ფარში ფლოტურად მაკარონი და მაკარონი, კალმახი ფორთოხლისა და ლიმონკის სოუსით და მიდის რო ლაქეიფი და ერთი ამბავი. მოკლედ, ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. მთავრობა პრეზიდენტს აკრიტიკებს და პრეზიდენტი მთავრობას, ევროკავშირი ორივეს, ხალხის სიღარიბის ზღვარს ქვემოთა. თავრობიდან პირდაპირ რუსული პროპაგანდა ისმის, რესტორანში ავტომატი იყიდება. მოკლედ, რას ფიქრობ შევარდნაძე, რითი აპირებს 1998 წლის არჩევნების მოგებას, მე არ ვიცი. არ ვიცი, მაგრამ ხომითომ გადაწურული გვაქვს, წყალი და სასოწარკვეთაში ვართ. ნუ რას უკაცრავად. ხონი. ხონში ორი ტუალეტი გეთება, ჩვენ გადაშენება არ გვიწერია. ხიარული დაუგარით რა. და არ
ქეშოუს მუსიკალურად ამორულებს ჯგუფი ფრენსაიდი დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.